ხაჭასპასკა ტრადიციული, რიტუალური ნამცხვრის ორიგინალური და განსხვავებული გემოებით მდიდარი ვერსია, რომელსაც გამოცხობა არ სჭირდება. Мис მოსამზადებლად დაგჭირდებათ. 200 გრამი араჟანი, სასურველია მაღალი პროცენტულობის. 800 გრამი ხაჭა. 200 გრამი 82%-იანი караქი. 1 ფორთოხლის ცედრა. 100 გრამი ქიშმიში. 100 გრამი ფორთოხლის ცუკადი. 200 გრამი მოხალული თხილი. 300 გრამი შაქრის პუდრა. 80 გრამი ქოქოსის ფანდელი. პირველ რიგში ჯამში მოვათავსოთ араჟანი და მოვაყაროთ შაქრის პუდრა. მოვასხათ გამდნარი караქი და კარგად ავთქვიფოთ. შემდეგ ნელ-ნელა დავამატოთ ხაჭო. ავურიოთ და მოვაყაროთ ცუკატები, თხილეული, ქიშმიში, ფორთოხლის ცედრა, ვანილი, ქოქოსის ფანტელი და სურვილისამებრ სხვადასხვა ჩირიან ხილი. ხაჭოს მასა მოვათავსოთ ნახვრედებიან ჭურჭელში. დავდგათ თეფშზე. გადავაფაროთ მარლა. კარგად შევფუთოთ და სიმძიმე დავადოთ. ხაჭოიანი ფორმა სუფრაზე მიტანამდე 2 დღით ადრე მოათავსეთ მაცივარში. 2 დღის განმავლობაში თეფშიდან პერიოდულად გადავასხათ წყალი, რომელსაც ხაჭოს პასკა გაუშვებს. ბოლოს ქოთანი ლამაზ თეფშზე გადმოაბრუნოთ. შემოვაცალოთ მარლა და მოვრთოთ გემოვნებით. ხაჭოს პასკა მზად არის. გემრიელად მიირთვით.